კომიტეტების შემდეგ პარლამენტში პოლიტიკური დაპირისპირების ეპიცენტრი დღეს უკვე იყო სხდომათა დარბაზი ამ ფორმატში დეპუტატებს შორის იყო შეხლა შემოხლა ცხარეკამათი ხმაური დაპირისპირება დაპირისპირება სხდომაზე გამოიწვია გიორგი ვაშაძის გამოსვლამ სტრატეგია აღმაშენებლის ლიდერმა საკუთარ გამოსვლაში განაცხადა რომ ხალხის ძალისმიერ მომზადებული კანონპროექტები საქართველოს აშორებს ევროპასთან და მისი განცხადებით ეს არის ქვეყნის ინტერესების ღალატის ტოლფასი. Სწორედ გიორგი ვაშაძის ხრიდან სიტყვა ღალატს მოყვა ხალხის ძალის წარმომადგენლების პროტესტი და დაპირისპირება. თავდაპირველად გიორგი ვაშაძეს დაუპირისპირდნენ ვიქტორ ჯაფარიძემ და ასევე მიხეილ ყაველაშვილი. დეპუტატებს შორის დაიწყო შეურაცხყოფელი განცხადებები და მიმართვები. მათ შორის დაპირისპირება კი მოგვიანებით უკვე გადაიზარდა ოპოზიციისა და ქართული ოცნების ლიდერებს შორის დაპირისპირებაში. გიორგი ვაშაძეს მათ შორის დაუპირისპირდა მამუკა მდინარაძე და შეიძლება ითქვას, რომ დეპუტატებს შორის დაახლოებით 20-25 წუთის განმავლობაში იყო დაპირისპირება და ამ დაპირისპირების მთავარი მიზეზი იყო ურთიერთბრალდებები, ურთიერთშეურაცხყოფა და განცხადებები იმის თაობაზე, რომ ხალხის ძალა მოამზადა ღალატის ტოლფასი კანონპროექტი, რომელიც ქვეყანას აშორებს ევროპასთან, განსხვავებული პოზიცია ჰქონდა მართველ გუნდს, ისინი ოპოზიციის წარმომადგენლებს ამ პროცესის დისკრედიტაციაში ადანაშაულებდნენ და ამბობდნენ იმას, რომ მათი მიზანი არის ქვეყნის საგარეო პოლიტიკას ოპოზიციის წარმომადგენლებმა ძირი გამოუთხარონ და სახელმწიფოს შეუქმნან პრობლემები. Თქვენ სამწუხაროდ ხელი მოაწერეთ სამშობლოს ღალატს. დიახ, ეს არის ღალატი საქართველოს ეროვნული ინტერესების. ეს არის ღალატი. ნუ ყვირიხათ, ჩუმათიყავით. ჩუმათიყავით. გააჩუმეთ ეს ხალხი პარლამენტის სამშობლოს. გააჩუმეთ ეს ხალხი. ეს ნუ ყვირიხარ. ნუ ყვირიხარ. პასუხს გაქცევთ აუცილებლად საქართველოს მოქალაქეები. ხელები ჩაწიე, ნუ ყვირიხართ ერთი რა. ნუ ყვირიხართ და ნუ აი ეგ ახარ, ეგ არის თქვენი სახე. ეგ არის თქვენი სახე. ეგ არის თქვენი სახე. მანდატურებს ვეუბნები, გააჩუმეთ ეს ადამიანები. მათ ყველა პროვოკაციაზე თქვენ მიიღებს პასუხს და აი ეგრე, აი ეგრე. ვიც მოღალატია, კი ბატონო. კი, ეგრე. ეხლა თავარი საკით, აი ეს აი ესენი გააჩუმეთ, გაიყვანეთ დარბაზიდან. სპეცრაზმები რო ყავთ მობილიზებული, აბა გაიყვანეთ დარბაზიდან, მიდით. გაიყვანეთ დარბაზიდან. აი ეს არის თქვენი სახე. აი ეს არის სახე. აი ეს ელაპარაკებით თქვენ ხალხს. იცი რა არის? იცი რა არის? კიდე ნუ იჭიმები ერთი. წადი ფეხბურთი ითამაშე ბიჭო რა. წადი. მიდი ბურთი გააგორე. ღალატზე ხელის მომწერი ადამიანი წამსვლელია ყველაფერზე. თქვენი ოჯახის წევრებთან გექნებათ პასუხი მოსათხოვნი. დაპირისპირების შემდეგ ირაკლი კობახიძე მიმართა საპარლამენტო უმრავლესობის წევრებს, რომ რაც არ უნდა ყოფილიყო განცხადებები გაკეთებული ოპოზიციის წარმომადგენლების მხრიდან, ეს განცხადებები დაეტოებინათ რეაგირების გარეშე. მათ შორის კობახიძემ თქვა, რომ შეიძლება ყოფილიყო ოპოზიციის მხრიდან შეურაცხყოფელი ეპითეტები და მიმართვები უმრავლესობის წევრების მხრიდან, თუმცა კობახიძის რჩევა იყო საკუთარი გუნდის მიმართ, რომ ამ ყველაფერს არ აყოლოდნენ, ვინაიდან დღეს პარლამენტს რამდენიმე მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება უნდა მიიღოს. იყო მათ შორის სახალხო დამცველი უნდა ერჩო. შესაბამისად კობახიძემ გამოთქვა ვარაუდი იმის თაობაზე, რომ შეიძლება ოპოზიციის მიზანი ყოფილიყო სხდომის ჩაშლა. ამ განცხადების შემდეგ უკვე დაიწყო პოლიტიკური დებატები უმრავლესობისა და ოპოზიციის წარმომადგენლებს შორის. ოპოზიციის წარმომადგენლებმა მთავარი აქცენტი გააკეთეს იმაზე, რომ ხალხის ძალის მიერ მომზადებული კანონპროექტები ქვეყანას აკარგინებს ევროინტეგრაციის მიმართულებით
realur șans, mat tkuesrom im shemtkhovashi tuki parlamenti amkanon proektebs miigebs es kveqnis interesebis tsinaqdeg tsasula ikneba vinedan mat tkuesrom soret am qvelaperze ari damokidebulis evrokavshiri misens uara sakartvelos status tslis bolos ganskhvebuli pozitsia dafiksira dges umravlesobis tsevreba mat tkuesrom opozitsiam daizqo am protsesis diskreditatsia mati mizani aris mosakhlebas ar miatsodon informatsia realur da mati mizani aris fake newsebi da on საკუთარი საქმიანობა იმისათვის რომ გაატარონ საკუთარი პოლიტიკური ინტერესები. Გაგრძელდება დიდი ალბათობით და გარანტიით ასეთი ტიპის გამოსვლები, შეურაცხყოფელი გამოსვლები, ცილისამებლური გამოსვლები. Შეიძლება ამას კონდეს კონკრეტული მიზანი, ერთ-ერთი მიზანი შეიძლება იყოს მათ შორის რამდენიმე იმ საკითხის შეგდება, რომელიც პირდაპირ არის დაკავშირებული ევრო რეკომენდაციების შესრულებასთან, არის მაგალითად ქალთა ეკონომიკური გაძლიერების თემაზე მომზადებული დადგენილება, არის ომბუდსმენის არჩევის საკითხი. Მე ყველას მინდა გთხოვოთ, რომ maximorat reagirebis garashe davtovot mati tunda cheuratsqopeli da provokatsiuli gamoslebi da artsebiti mishnoloba aqs rom chven sheuzlot imgvari konsensusis miqtseba rodesats ikneba shinartsis ganxilva da ara printsipebis meoret mosmenisas imgvari konsensusis miqtseba romelits misagebi ikneba formulirebashi evrokavshiristvisats da atasobiti mokolokistvisats chveni ძალიან ახლობლებისთვისაც თუ რა მნიშვნელობა აქვს ჩვენს გარშემო მყოფი ადამიანებისთვის, რომლებიც კეთილსინდისიერად მუშაობენ თავის ქვეყნის განვითარების. თუ თქვენ დააკვირდებით მით უმეტეს ბოლოდროინდელ განვითარებულ მოვლენებს, დააკვირდებით ქუჩას, თქვენ შეხედავთ, რომ საზოგადოება და ხელისუფლება არის ერთად, ოპოზიცია კი არის სხვა საზოგადოებასთან მიმართებაში. ემოციებზე ნადირობა გააქტიურდა, უნდა გამოვიყენოთ შესაძლებლობების ფანჯარა. Anu ce unde agres ca iaragi, da unde și vor deli gavi tapca zeci. Dres și ar biles, Toni, și așa și îndat cu ceași camusului halchis, și așa și îndat americii din Sveția ura camusului delegații, și așa și îndat imisro shopping za vegari ulian da Europa și da America și imitor scoaris twist da di harti caraminaricis, și de ghid cu anim voyajebis aravis aruna khaws da ekhla izakhian ro shevtsvlito agentis dasakhelebas ogon chinars igives tavtovebta kho nu eg artsad ar gagivat chven opozitsionerebi gavertiandebit da autsileblat miumartavt partnyorebs brusselshi washingtonshi sva dedakhalakebshi rom datsestes individualuri sanktsiebi imatvis vins khels muatsers am antierovnul kanons სხვა ენაზე თქვენთან საუბარი შეუძლებელი გახდა. ამოიწურა ყოველგვარი რესურსი საუბრისა, დიალოგისა. ძალისხმევა ოპოზიციის მხრიდან ჩაიდო იმაში, რომ საზოგადოებას არ გაეგო ის, რაც არის სინამდვილე ამ კანონთან დაკავშირებით. მოუგონეს დამაკნინებელი რაღაცა ტერმინი, ამით შეამკეს და ამით დამთავრდა, უკრძალავენ ყველას დისკუსიაში მონაწილეობას. საზოგადოებას ნამდვილად არეულებიან და უმალავენ. Რომ მაგალითად რომელიმე განწყობის პროპაგანდირების უკან, ევროპული სან ანტიდასავლურის უკან, საიდან მოსული დაფინანსება დგას, ამის ცოდნა საზოგადოების უფლება არის და ეს არის ევროპული ღირებულება. თქვენი ადამიანებს, ვინც გინდათ რომ აგენტებად გამოაცხადოთ, ადამიანებს, ვინც ეხმარება ქალებს, ძალადობის მსხვერპლ ქალებს, ადამიანებს, ვინც ეხმარება იმ ადამიანებს, ვინცაც აქვს შეზღუდული შესაძლებლობები, ადამიანები, ვინც არიან სკოლებში ჩართული დემოკრატიის პროცესებში და რეალურად აფინანსებენ ამ პროექტებს, ყველა ამ ადამიანს, ვინც ეხლა გარეთ არის, გუშინ გარეთ იყო, თქვენ გინდათ რომ აგენტები სიარლიყი მიაწებოთ და მერე გიკვით რატომ არის საზოგადოება აღშფოთებული. Ვერ გაატარებთ ამას პარტიულ დისკუსიაში. Არ გაგაჩნიათ პოლიტიკური ნება, გნებავთ გამბედაობა, მტერს დაარქვათ თავისი სახელი, ხოლო მეგობრებს დაუფასოთ საკუთარი ამაგი. Თქვენ ქვეყნის პოლიტიკის ფორმირებას ახორციელებთ არა ხალხის შეურყევი ღირებულებების, ქვეყნის კონსტიტუციური მიზნებიდან გამომდინარე, არამედ უსაფუძვლო შიშების მიხედვით, რომელთა გამოც მთელი ქვეყანა ჩვენი სახელმწიფო აქციეთ ერთი კაცის პერსონალური უსაფრთხოების და პირადი კეთილდღეობის ინსტრუმენტად. ვიღაცამ გადაწყვიტა, რომ უნდა მივიღოთ აგენტების კანონი, უნდა აი გარეთ მიტინგებია მოწყობილი, გუშინ მიტინგები იყო მოწყობილი და არავინ არ არსებობს ისეთი, რომელსაც შეუძლია აი პირადად რომ მოვიდეთ თქვენთან და კითხათ, რაში გჭირდებოდათ ეს? Აი ეს რა თქვი და გარეთ რა ხდება, რის გამო რომ
NGO-ებს, ისინი რა ქვია, აგენტები დავარქვათ. Და ჩემი აზრით, სწორედ ეს არის მთავარი პრობლემა არაფორმალური მართველობის. რუსული საქმეა ევროპაზე უარის თქმა და ამას რუსეთი ღია დაცხადებს როგორც საჯაროდ ასევე თავის დოკუმენტებში და თქვენ როდესაც გერიდებათ მოღალატეების სახელი კარგად უნდა გაიაზროთ თუ რა კანონს აძლევთ თქვენ აქ ხმას შინაარსისგან დაცლილი და საზოგადოების მხარდაჭერა დაკარგული ოპოზიციისგან ჩვენ დღეს ვხედავთ მორიგ შესაძლებლობა მორიგ ცდელობას დაიწყოს რევოლუციური რევანშიზმი ჩვენ კარგად დავინახეთ განცხადებები როდესაც საზოგადოებას მიმართავენ და მიმართავენ ინდონეზიაში კი რომ მათ მოუწოდებენ იარაღი აიღონ ხელში. ეს არაფერია გარდა სახელმწიფოს ღალატისა. აქ საუბარი იყო თითქოს და სტიგმატიზირებაზე. რა სტიგმატიზირებაზეა საუბარი, როდესაც ბოლო 10 წლის განმავლობაში არაფერს აკეთებთ გარდა იმისა, რომ აბსოლუტურად ყველა გადაწყვეტილებას, რომელსაც უმრავლესობა იღებს, საფუძვლად უდებთ რუსულ ინტერესებს. Parlamentul რამდენიმე წუთის წინ მიიღო საკატრო გადაწყვეტილება 96 ხმით. Არცეთის წინააღმდეგ არჩეული არის საქართველოს სახალხო დამცველი. Ეს თანამდებობა საკანონმდებლო ორგანოს გადაწყვეტილებით დაიკავა ლევან იოსელიანმა, პარლამენტის ვიცესპიკერმა. Მოქალაქეების მხრიდან მოხდა მისი ნომინირება ამ თანამდებობაზე. Მას მხარი დაუჭირა ქართულმა ოცნებამ სრულად, ასევე რამდენიმე ოპოზიციონერმა დეპუტატმა, თუმცა უნდა ითქვას, რომ დღეს პლენარულ სხდომაზე იყო აზრთა სხვადასხვაობა ოპოზიციის წარმომადგენლებს შორის ლევან იოსელიანის კანდიდატურასთან დაკავშირებით. Რამდენიმე წუთის წინ სალომე სამადაშვილმა მოითხოვა სიტყვა და საკუთარ გამოსვლაში დააფიქსირა პოზიცია, რომ ლევან იოსელიანი ამ შემთხვევაში არის კონკურენციის გარეშე დაყენებული კანდიდატი და მას მიაჩნია, რომ ეს ვერ ჩაეთვლება ევროკომისიის მე-12 რეკომენდაციის შესრულებად, რაც გულისხმობს სახალხო დამცველის არჩევას კონსენსუსით გზით. Მისგან განსხვავებული პოზიციები სხდომაზევე რამდენიმე წუთის წინ დააფიქსირა ხათუნა სამნიძემ, თეონა აკუბარდიამ და ასევე თამარ კორძაიამ. მათ თქვეს, რომ მათი მხარდაჭერა ექნებოდა ლევან იოსელიას იმის გათვალისწინებით, რომ ის არის წესიერი და კვალიფიციური კადრი. ამ დეპუტატებმა ოპოზიციის ამ წარმომადგენლებმა ხაზი გაუსვეს იმას, რომ შექმნილ ვითარებაში, მაშინ როდესაც დიდი არის პოლარიზაცია მართველგუნდსა და ოპოზიციას შორის, სწორედ ლევან იოსელიანის კანდიდატურა იყო ერთ-ერთი გამოსავალი ამ შემთხვევაში. დეპუტატებმა თქვეს, რომ კარგი არის ის, რომ დღეს სახალხო დამცველი გახდა ლევან იოსელიანი. რაც შეეხება თავად ლევან იოსელიას, მას ამ გადაწყვეტილების შემდეგ უკვე მოუწევს პარლამენტიდან წასვლა, ასევე პოლიტიკიდან წასვლა. მას საქმიანობის გაგრძელება მოუწევს უკვე სახალხო დამცველის ინსტიტუტში. მას კონსტიტუციის შესაბამისად ამ თანამდებობაზე უფლებამოსილების განხორციელებისთვის ექნება 6 წელი. Თეონა, თეონა მანაგაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში და როგორც მოვისმინეთ, საქართველოს ახალი სახალხო დამცველი ყავს და ის ლევან იოსელიანია, მის კანდიდატურას პარლამენტმა სულ რამდენიმე წუთის წინ დაუჭირა მხარი.